ცხოვრობდა ცუგა ძაღლი. ჩემ წენი ბახერ ცა ფიუ. ცუგა ფიუ რა. ხო. მეტად გონიერი ოთხფეხი იყო. ზორეშ გონიერ ბარ ბი ქოკლი. ოთხფეხი. ზორეშ გონიერ ფბარ. აი ოთხფეხი აქ ხო წერია, მაგრამ წოურად არ ითქმის. არ ითქმის და გონიერ ფუბარ. იცოდა რომ ღამით სახლისთვის უნდა ედარაჯა. ხერ მე ბის ყარულობ დეწერ წენინდა. ამიტომად ღისით ბევრი ეძინა. დახე დენი ზორეშ დუ ღვთოჰორჩუ. ღამით კი მეტად ფრთხილი და ფხიზელი იყო. ბის კი ზორეშ ფხიზლად ბარ. ზორეშ ფხიზლად ბარ. ისიც შემჩნეული ჰქონდა, რომ რბილი საჭმელი კბილებს უსუსტებდა. ოჰა შემჩნევადალინ დარმე ჩალმალინ დაყარ ცარკი სუსტება, ნე უსუსტებდა კბილებს. ღელინ ღელინ ცარკი ხილჰურ რა, ღელი ცარკი ხილჰურ. და ჩლუნგებდაო, აი ჩლუნგადიორ ცარკი. ჩალმალი დაყრებ ცარკი ჩლუნგადიორ. ავად ამიტომ გახდებოდა ლაწიშ მეხი. ერთი, ხო, კაი. რატო აბა? ერთი გამოტოვე, მაგრამ არა უჭირს. ავად რომ გახდებოდა? ცომშაბალა, ცომშაბალა. ა დაიც თეო. ამიტომ ძვლებს ხშირად ხრავდა და ძოლი ზორეშ ხშირად ხრაიორ და ამით იმაგრებდა თავის კბილებს. ეხ უმაგრბადიორ შარინ ცარკი. ავად რომ გახდებოდა ლაწიშ მეხილჰურ მოძოვილი ბალახით გულს ირევდა. და ის დაყენჩ დაჟრევ დოკრევადორ. საკვებს უკან იღებდა, ტყვი იდორ დაყინ დაყარ და ამით თავს მოირჩენდა ხოლმე. ეხ უქორთ გონ ჴელორ. თუ საღამოზე ძროხები თვითონ არ მოვიდოდნენ, ფსალვინ ჟაპ შუის თო ბეხკნოჰერ წავიდოდა შანღოერ ჰალახოერ კბენდა უკანა ფეხებზე. ცარკთელჰორ ტყვიჰრე ჩქოკახ. მე მიერეკებოდა შინისკენ. ცარკთელჰორე ეგრე მიერეკობოდა ძროხებს. გაიგე როგორ გონიერი ყოფილი. შინისკენ. ჩუ ყელორ იშტ. ძუძუებში და გვერდებში კი კბილების წავლებას ძლიერ ერიდებოდა. გვერდებზე და ძუძუებზე კბილები, აი ცარკი ძუძუხე ფენი ცოთელჰორ ცარკი გაიგე და თხილარ. რო ჟაბინენ ემავნებელ დარ. ხო, ჟაბინენ ემავნებელ დარ. ხო, მავნებელ დარ. ერთხელ ამ ძაღლს პატრონს მარანში შესვლა მოუნდა. ერთხელ ამ ძაღლ ელცა წყე მარნი ჩუბახალა ანდოლი ე ფარ პატრონენ. იქ ერბო ჰქონდა შენახული. ოსი დათენდარ დაჰლაჭყდიენ და უნდოდა მოეტანა. ლერ მე დაჰრალ დათე. მას უკან შეჰყვა ჩვენი ცუგა. ჩუბოწბალი ვაინ ფუ. ფუ ცუგა ვაინ ფუ. სახლის პატრონმა აიღო ერბო და გამოსწია გარეთ. ე და წენი პატრონევ ჰალეცინ დათე და გამოვიდა გარეთ, გამოვიდა გამოიტანა გარეთ, ხო ერბო რა? გამოვიდა გარეთ. გამოსწია იქნება გამოვიდა. გარეთ. როცა გამოვიდა მაცნენე ბალე მარნის კარების საჩქაროდ გამოიხურა. ქასტენ სოდიე მარნენ სანი. ამ დრეს შემოესმა საშინელი ყვირილი. ეხ დროშ ზორეშ დუღ ხაწე. ყვიროდა ცუგა. ბუღერ ფუ, რომელიც პატრონს ვერ შეემჩნია. მენუხა პატრონენ ცოგურ. ვერ ამჩნევდა რა, ვერ შემჩნევადია. და რომელსაც წინა ფეხები კარებში მოყოლოდა. აუ წინა ფეხ ჰაფხრენ ქოკი სანახ მოყოლადიალი. და კარები მძიმე იყო, სანი დაწინდა რა. ამიტომ ცუგას ფეხები ძალიან დაშავებოდა. ძალიან მძიმე იყო ეს კარები და ცუგან ქოკი ზორეშ ლაწაიოლინე დაუშავდა. ლაწაიოლინე. ეტკინა რა. სახლის პატრონს ძლიერ ეცოდებოდა. ზორეშ ყახეთი რე წენი პატრონენ. ძაღლი და ნანობდა, მე ნანობდა რომ ის მოაუყელო ალბათ ფეხები. ამიტომ ვერ დავინახე. რატომ ვერ დავინახე? ამიტომ ვერ დავინახე. რატომ ვერ დავინახე? ცობა გისო? და რა დაუშავე, რა დაუშავე ფეხი, რატო დაუშავე? სტენ ლაწბინას ქოკი ფარან. მან კარგად გაუსინჯა ძაღლს ფეხი. ღაჯიშ დაყსაყბიე ფარან ქოკი. აიყვანა ხეში, ჰალე ეცინ ქორე. შეიყვანა შინ ჩუბიკე და დაიწყო მკურნალობა. ჰალო ბოლბალი მკურნალობენ. დადო ნატკენ ფეხზე მალამო. მენუხ ქოკალაწირუ ოსი მალამ დილლენ ფარან. ჩვარით, ჩვარევ დილლენ მალამ. მაგრა შეუკრა ჭაღოშ ჰალ ჰარჩბიე. ფარან ქოკ. მალე მოურჩა და წინანდებურად დაიწყო ხტუნვა. ქასნე ჰალ გონბეენ ქიქლუსა ჩუნეით ხიტერ. და თამაშობდა და ოშტი ლაპწირ. ერთხელ სახლის პატრონი იჯდა მოხურულ ოთახში. წყვე ეს წენი პატრონ ჩუ ჰოთხე ევაღერ და საქმეს აკეთებდა საქმ თეგიურ. უცებ რაღაცამ დაიწყო გარედან კარების ფხაკუნი. წერქვა სანახ ფხაკა-ფხუკა ტეხა დიენ სტენ აღჩო. გააღო სახლის პატრონმა კარები და დასტინ წენი სანი პატრონევ. და თავისი ცუგა დახვდა. თავის ცუგა დახვდა. შარი ფხუ ბარბახენ სანი მე და დასტინ შარი ფხუ ბარბახე. მაგრამ მარტო არ იყო. ცაკვან ცობა ფხუ. ცუგასთან დაინახა ერთი კოჭლი ძაღლი. ეფარცინ ცა კავენ ფხუ ბარ ბეენო. ცა კავენ ფხუ ბარ ბეენო. რომელიც როგორც ეტყობოდა ცუგას მოეყვანა. მოჰეტყობა ლარ ცუგას ბობიე ფხუ თავის პატრონთან შერ პატრონეცი. ესე ჩემსავით მოარჩინეო. მოუყვანა თვითონ მოარჩინა. ეჰა გონ ბობებალენ ალი. ეჰა გონ ბობებალენ. პატრონი მიუხვდა გონიერ ცუგას. პატრონი დაკვალ მე ზორეშ გონიერ ბარ ე ცუგა. წადის უწამლა. ჰალ მას მეგობარსაც. მის მეგობარ შერ ნაყვბისტენა მკურნალობ ჰალიოლიე. და ისიც მალე მოარჩინა. ო ჰაქ ასტენ გონბობიე. აბა როგორი ამბავია? როგორია აბა ის მოარჩინა და ეხლა ძმაკაცი მოიყო. ზოგი ძაღლი გაცილებით უფრო ჭკვიანია ვიდრე ზოგი ადამიანი. არა, ნახე..